მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა გიწერიათ ბედის ხაზზე? რაც აუცილებლად მოხდება. რა უნდა იცოდეთ? აბა ვნახოთ. Darchit videos bolomde, შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Რა გიწერიათ ბედის ხაზზე? Ის რაც აუცილებლად მოხდება. Ნახოთ. Darchit videos bolomde, მისმინეთ მიყურეთ. Ის რაც აუცილებლად მოხდება, რა გიწერიათ ბედის ხაზის მიხედვით. Უახლოვესი მომავალი. Აქ ჩანს ორიანის თასები. Შეხვედრა საყვარელ ადამიანთან, კარგი გაცნობა. Აი ერთმანეთი რომ მოგეწონებათ, აი ისეთი გაცნობა. Da orive ro iknebit ragatsa aktovanebulebi ertmanitit iset doneze ikneba es moçoneba rogorc setqoba es pirat urtiertobas ekheba ratkma unda shemdeg khutianis monetebi chans khutianis monetebi rom gitkhrat rom es zalyan iseti ghrma siqvaruli ikneba am etapse ar chans chans upro gartoba upro subuki flirti Aba vnachot. Misi grznobebit kvens mimart. Misi grznobebit kvens mimart. Atianis kvertxebi amovida ak. Misi survili tkventan qopnis. Zalyan didi udolva aks, zalyan didi survili aks. Qvelapers gaaketebs imisatvis rom tkventan daamqaros urtiertoba. Da vnachot aba tkveni grznobebi imis mimart. Otkhianis tasebi. Თქვენი გრძნობები მის მიმართ ამ ეტაპზე იცით რა არის თქვენ თავს იგავებთ იმიტომ რომ მის წინადადებას მას უნდა თქვენთან ასე ვთქვათ ინტიმური ურთიერთობის დამყარება უფრო მეტი რომანტიკული ასე ვთქვათ მომენტების შექმნა თქვენ ცხოვრებაში და თავის ცხოვრებაში მაგრამ თქვენ მის წინადადებას არ ღებულობთ ეს ამ ეტაპზე თქვენთვის აი როგორც თქვენთვის მიუღებელია ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ამ გაცნობის აი ამ ეტაპზე აბა შემდეგ ვნახოთ, აი ეს მისი გრძნობები მაინტერესებს, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები ნიშნავს, რომ რაღაცა დონემდე, რაღაცა დონეზე მიდის მისი გრძნობები თქვენს მიმართ და ინტერესი და რაღაცა ჩერდება. Ჩერდება, ალბათ ეს დამოკიდებულია ამაზე, თუ თქვენგან საპირისპირო პასუხიც უნდა დაინახოს იმან, საპირისპირო ნაბიჯი, ხო? Რომ თქვენ უნდა გადადგათ რაღაც საპასუხო ნაბიჯი მის შემოთავაზებაზე. Მაგრამ ასეთ რამეს ის ვერ ხედავს და ამიტომ როიტყვენ დააპაუზა ეს ურთიერთობა. Შემდეგ ვნახოთ, აქ ჩანს რაღაც გაჭიანურებული, უკვე დროში გაწელილი ეს ურთიერთობა. Პიროვნებას, რომლისთვისაც ეს ურთიერთობა არ მოიაზრება რაღაც სერიოზულ ურთიერთობად. Და ვნახოთ, აბა მისი სურვილი ამ ურთიერთობის გაგრძელების. Მისი სურვილი ამ ურთიერთობის გაგრძელების. Ისი დიდი მოთმინებით ეს ადამიანი არის იმედით. Იმედით, რომ გაგრძელდება ეს ურთიერთობა ისე, როგორც მას სურს. Ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ცხრიანის თასები. Პიროვნება, რომელიც კმაყოფილია ამ ურთიერთობით, აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. Და ეხლა უკვე გადავალ უშუალოდ თვითონ საუბრის თემის ძირითად თემაზე. Რა გიწერიათ ბედით? Ხო, ესე იგი პიროვნება, რომელიც ჩანს გრძნობებში. Კარგით, ეს უცბად რაღაც ამოვიდა ესე აი ესეთი პირადი საკითხი ამოვიდა კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია. Და ეხლა მე მაინტერესებს, რა გიწერიათ ბედით უახლოვეს მომავალში? რა გიწერიათ?
Ragizeriat. Otrianis monetebi. Când scorbașit geba periodi, roța unde ai ot helmom girnet, anu risit kmaminda, finansuri, tkeni finansuri mdgomareoba, tkeni finansuri kalata, armokcem timisașuali basro, iseti helgașlili, otrogorc, adrei, avit ragac, cotahnis, țin. Abam nahot perspectiva, tkeni, tkeni perspectiva, ide vrașili, baba radh, ide vra situația, chans. Ragit eriat bedit uahos mumavalshi. Kidev abam nahot. Hutianis, hutianis monetebi. Tkveni finansuri mdgomareoba unda gadaihedos. Ak ragats gadineba chans finansuri. Ai ak didi quratqeba saciro da didi zalisqmeba saciro rom ro itqven ar gapushtes tkveni finansuri mdgomareoba. Abam nahot kidev ras khedavs. Карти раз хедавс კიდევ თქვენი მომავლიდან, აბა მომავლის ხაზი. Რა გიწერიათ თქვენი ბედით? Აბა ვნახოთ 7-იანის მონეტები. 7-იანის მონეტები. Აქ ჩანს, ესე იგი მონეტები, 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 ხო, ხვდებით არა? Აქ ჩანს ესე იგი მომჭირნეობა ფინანსური, ფინანსური როიტყან უკვე რაღაცა რყევებია თქვენ ცხოვრებაში. Შეიძლება სამსახურის შეცვლაც გამოჩნდეს. Შემდეგ ჩანს 7-იანის მონეტები, აქ ჩანხართ უკვე მარტო თქვენ, რომელიც ადამიანი, რომელსაც თან გარდა იმისა, რომ ფინანსური მდგომარეობა მაინცამაინც არ აქვს ისე კარგად სახარბილო მდგომარეობაში, გარდა ამისა, ამ ადამიანს აკლია კიდევ პირადი ურთიერთობაში ჰარმონია, პირად ურთიერთობაში ჰარმონია. Და განიცდის ის თავის მარტოობას. Კიდევ აბა კიდევ რა მოგელით აბა ცხოვრებისეული ხაზიდან აბა კიდევ რა მოგელით რა ღირსშესანიშნავი რაღაცა მომენტები აბა ვნახოთ ღირსშესანიშნავი მომენტები 3-იანის მონეტები 3-იანის მონეტა 3-იანის მონეტები ეს არის რაღაცა დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში როცა შეიძლება სწავლა შეიძლება მიგრაცია მოხდეს შეიძლება იცით რა არის აი რაღაც თითქოს ვიღაცა გეხმარებათ, იცით რომ რაღაცა სწორ გზაზე დაგაყენოთ. დახმარება, სწავლა, რაღაცა გაძლიერება, რაღაც თავის საშველად, თავის შველისთვის, რაღაცა თავის როგორ იხსნათ, რაღაც ჩიხური მდგომარეობიდან აი ეს კარტია, გესმით? Აი ეს კარტია. Აბა კიდევ რა მოგელით, აბა ბედის ხაზიდან, აბა კიდე რა მოგელით მომავლიდან, აბა ვნახოთ, სულ მონეტები ამოდის, საოცარი პირდაპირ. 9-იანი, ეს არის 10-იანის მონეტები. Აქ არის საუბარი უძრავ ქონებაზე. Არის საუბარი რაღაც ბიზნესზე, საქმიანობაზე. Არ არის გამორიცხული რომ საუბარი იყოს აგრეთვე დაოჯახებაზე, თქვენს დაოჯახებაზედაც და თქვენს თუ არის ასეთი ვინმე სასიყვარულო პარტნიორთან თქვენი დიალოგიც. Ხო, აბა ნახოთ. Სულ მონეტები ამოვიდა. Ორ შემთხვევაში ეს არ არის ცუდი არგანი, ეს არის კარგი არგანი, მშვიდობიანი ოჯახის. Აი ოჯახის რაღაცა ფუძეზეა საუბარი, გესმით? ოჯახურ სიტუაციაზეა საუბარი. Აბა კიდევ რა მოგელით, კიდევ რა მოგელით ახლობა, ახლო მომავლიდან. Აბა ნახოთ. Აი ნახეთ. Ეს არის იმედგაცრუება, რატომ ამოდის ესეთი არკანები, არ ვიცი. Ტუზის თასები, იმედგაცრუება, კი, ერთის მხრივ ზოგჯერ შეიძლება კარგი იყოს ეს არკანი. Ვნახოთ, აბა რასთან დაკავშირებით ამოდის ეს არკანი. Ეს არკანი ამოვიდა 3-იან კვერთხებთან, 3-ის კვერთხებთან ერთად. თქვენი გზაზე გზა გაქვთ ჩაფიქრებული რომ გაემგზავროთ სადღაც იმ მიგრაციაში ან რავე რაღაცა გზა გაქვთ ჩაფიქრებული და იმედგაცრუება ამ გზასთან დაკავშირებით რასთან დაკავშირებით იყო ეს გზა აბა ვნახოთ აი ნახეთ ეს არის 7-იანი 7-იანის კვერთხები 7-იანის კვერთხები ეს არის თქვენი მონდომება, რაღაცა უფრო ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით თქვენი მონდომება, რომ აი ბრძოლა, თელი მონდომება, რომ აღედგინოთ თქვენი ადგილი, აი თქვენი სტატუსი თუ თქვენი პოზიცია და თქვენი აი ეს დიდი მონდომება ჩანს აი ამ ბრძოლაში.
კიდევ რას ხედავს აბა თქვენი მომავლიდან, რა მნიშვნელოვანი მომენტია, აბა რა მნიშვნელოვანი მომენტი მოდის. Ეს არის შვიდიანის ყვავი, შვიდიანის ყვავი, ანუ იგივე ხმლების შვიდიანი. Ხმლების შვიდიანი, ეს არის შემოკარგო ენერგიის ხარჯვა. Იცით რა არის სამწუხაროდ, არა მოდის ახლა ისეთი არკანი, არკანები რომ მე თქვენ გითხრათ და გული გაგიხაროთ. Არც ვალამაზებ ინფორმაციას, ხომ გესმით? Რაც ამოდის, იმას ვამბობ. Ეს არის ენერგიის ხარჯვა, ენერგიის ხარჯვა, რომ რაღაც გაიუმჯობესოთ რაღაცა თქვენი ყოფა. Გესმით? Ამაზე არის კიდევ საუბარი. Ai am finanțul მდგომარეობაზე, finanțul მდგომარეობის გაუმჯობესებაზე, თქვენი საუბარი, ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ, რანაირად უნდა განვითარდეს თქვენი ფინანსური მდგომარეობა. Შემდეგ, აბა კიდევ რა მოდის, აბა კიდევ რა კარგი ამბავი მოდის, რა ამბავი მოდის, რა სიტუაცია მოდის თქვენ ცხოვრებაში, ეს არის ხუთიანის ხმლები, ხუთიანის ყვავი, ანუ ხუთიანის ყვავი, როცა ადგილი აქვს ვიღაცის მიერ ვიღაცის ჩაგვრას. Mi ar fi ținut cu un hartac, visat ce a grăvit tu, schvac ce a grăvit cu un ho, ai cu un tuiton gansas cu retehla, vis mi mart hart cu un ase, an vinaris cu un smimart ase, na irat kesmit, imit oro energie bis aglegiva sa ax adgili, energo vampir tanga cu un sakme. Ho, abam na hot ide vesegi, israt mohtebat cu un ahlo momavalshi. Aba vnahot, is rats mohteba, tkvens momavalshi, aba vnahot, momavlidan, rachkarobs, tkvenken, idev rab, hirshesanishtavi, moment ebi, ikneba, ristvisas unda iqot mzat. Es aris atianis tasebi, atianis tasebi, es aris zalien kargi arkani, ar aris gamuritsxuli, rom adgili kondes, tkvens daojakhebaze saubars. Atianis tasebi. Aba vnahot meori arkani, gverdit mivudeb meori arkans da ras itqvis. Ak chans rviani, esegi rvianis qvavi chans. Aha, anu sheitsvala ekhla ak informatsia, shinarsi sheitsvala, anu tkveni avanqopuri ფიქრები თქვენი დარდი დაოჯახებასთან დაკავშირებით, გესმით? Ეხლა აქ რომ ყოფილიყო სხვა არგანი, სხვა, მაგალითად თუნდაც აგურის აგურის ექვსიანი რო ყოფილიყო, მაგალითად სულ სხვა სიტუაცია ექნებოდა. ვიტყოდი რომ დაოჯახება ჩანს. Მაგრამ ვინაიდან რვიანი ყავია მოვიდა, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი ფიქრი ჩანს, თქვენი დარდი ჩანს დაოჯახებასთან დაკავშირებით. Aba rats mohteba, rats mohteba momavlidan, ahlo momavalshi, rats autsilebat unda itsodet. Aba vnahot es ra ari. Es aris shvidianis tasebi, shvidianis tasi. Shvidianis tasi, tkveni otsnebebi chans, otsnebebi chans da aba vnahot am otsnebebis gankhortsieleba. Ramdenat ari perspektivashi. Dghis gzaze, dghis gzaze romantiuli shekhvedra. Gesmit, esis shemtkhova, rotsa adamianis otsneba materializdeba vizualizatsiis printsipit. Rats upro intensiurat fikrobs adamiani ragatsa sakitkhze, mit upro meti shansia da meti perspektiva, rom es misi otsneba axdes realurat. Ai nakhet ak chans tkveni fikrebi, tkveni otsneba romantiuli shekhvedra, pirovneba chans tkvens akhlo momavalshi gatsnoba chans da dghis gzaze shekhvedra. Ეს რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ და აუცილებლად ახდება, ეს ის ინფორმაცია. Მოდით ახლა მოვიშველიოთ ჩვენს მეორე დასტა, დასტა სახელწოდებით წითელი და შავი ბრილიანტები. Აბა ვნახოთ. წითელი და შავი ბრილიანტები, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? წითელ და შავ ბრილიანტებს. Რა გიწერიათ ბედით უახლოესი მომავლიდან, ის რაც აუცილებლად მოხდება. Აბა ვნახოთ, რა გიწერიათ ბედით, ის რაც აუცილებლად მოხდება, აბა ვნახოთ. ოთხიანის თასები. აქ ჩანს, ესე იგი, ოჯახური წრე. Da, რაღაც ჰარმონიზაცია, ჰარმონიული ურთიერთობა ადამიანებთან, ოჯახში, ახლობლებთან. ზრუნველობა, ზრუნველობას შეიგრძნობთ რაღაც ახლო მომავალში, ახლობლების მხრიდან.
აქ ჩანს კიდევ რვიანის თასები. რვიანის თასები ეს არის რაც უნდა იცოდეთ თქვენ მომავლიდან, რაც მოხდება მომავალში, ეს არის დალაპარაკება საყვარელ ადამიანთან, სიმპათიასთან, კარგი სასიამოვნო, ესე იგი საზოგადოებაში ტრიალი და რიტყვენ ეს კონტაქტები ადამიანებთან ძალიან კარგი, მხიარულება, მხიარული პოზიტიური დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, თავშეყრა, რაც თქვენთვის მოდის ახლო მომავლიდან. Რაც უნდა იცოდეთ და რაც აუცილებლად მოხდება. Აბა ვნახოთ კიდევ რას ხედავს დასტა წითელი და შავი ბრილიანტები. Ეს არის ქალბატონისთვის აშკარად ეს გაშლა. Ამოდის ემოციები, გულები, შეყვარებული ქალბატონი, მზრუნველი ქალბატონი. Ეს შეიძლება იყოს ოჯახის დედა, შეიძლება იყოს შეყვარებული, შეიძლება იყოს ბებია, შეიძლება იყოს მეუღლე, ან შეიძლება იყოს და. Ადამიანი ქალბატონი, რომელიც ძალიან სასურველია და ძალიან სასიამოვნო ქალბატონი. Აქვე ჩანს, აქ ეს არის უფრო გათხოვილი, დაქორწინებული ქალბატონი. Ეს ქალბატონი არის ყველაფერი ოჯახისთვის, ოჯახის გულია, ასე ვთქვათ. Ვნახოთ აბა რაც უნდა იცოდეთ თქვენ მომავლიდან. Რაც უნდა იცოდეთ. ოთხიანის ყვავი ჩანს აქ. აქ ჩანს და ჯანმრთელობის პრობლემა, შეიძლება ან ოჯახის წევრი იყოს ავად, ან შეიძლება თქვენ. აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით ამოდის, იმის მიხედვით ვიტყვით. აჰა, ეს ნიშნავს გზას. Როგორც ეტყობა ექიმთან ვიზიტი ან რაღაც სამკურნალოდ წასვლა, აი რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა ჩანს. Აბა რადონის პრობლემა, რვიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია. სიტუაცია და მონდომება, რომ ისე იყოს, როგორც საჭიროა, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Ვნახოთ აბა კიდევ რა მოდის თქვენი ბედის ხაზის მიხედვით, რა მოდის აბა თქვენკენ. ეს არის ცხრიანის მონეტები. ისევე როგორც პირველ დასტაში ამოვიდა, აქ ჩანხართ თქვენ. აი რო იტყვიან, მარტო კი ჩანს, როგორ არა საცყვარულო ურთიერთობა, მაგრამ ზოგადად მარტო გრძნობთ თავს. ეს არ არის ისეთი ურთიერთობა, რომ ვთქვათ, რომ აი თქვენ მორჩა და გათავდა, თქვენ ხართ მასთან ერთად და იქნებით სულ მასთან ერთად. რაღაც აი აქ ჩანს კიდევ ისიც რა არის, აქ ამოვიდა ქალბატონი დაოჯახებული, მაგრამ შეიძლება ეს ამ გაშლაში იყოს როგორც შეყვარებული ქალბატონი, რომელიც მარტო გრძნობს თავს აი ამ ურთიერთობაში. ნახოთ კიდევ რა მოდის ბედის ხაზიდან. ეს არის შვიდიანის კვერთხები, სადაც ჩანს თქვენი მონდომება ამ ურთიერთობისთვის, თუ აი ამ რაღაცა თქვენი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად, რაც ამოვიდა აი ამ დასტაშიც ამოვიდა მონდომება თქვენი რაღაცა ცხოვრებისეული, აი ყოველდღიური ცხოვრების გაუმჯობესებისთვის მონდომება, სურვილი. რაც უნდა იცოდეთ, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან, რაც უნდა იცოდეთ. აბა ვნახოთ, რა უნდა იცოდეთ. აი თქვენი სასიყვარულო ურთიერთობა ჩანს. შეიძლება ეს ისევ ის ურთიერთობა იყოს, ყოველ შემთხვევაში ამოვიდა ორი ადამიანის რომანტიული ურთიერთობა, საუბარი. Და იცით როგორი ურთიერთობა, რაღაც აი ძალიან სპონტანური, შემთხვევითი, და აი ამ შემთხვევითი ურთიერთობით რო იყვნენ ერთი ნახვით მოწონება, ერთი ნახვით სიყვარულს არ დავარქმევდი, უფრო ერთი ნახვით მოწონება ეს. აბა ვნახოთ, სადამდე მიგყვანთ ეს ერთი ნახვით მოწონება. სადამდე მიგყვანთ, ვნახოთ აბა.
შვიდიანის მონეტები. Აქ ჩანს შვიდიანის მონეტები. Ეს არის აი ეს არის ესე იგი ურთიერთობა თქვენ დაგჭირდებათ დიდი ძალისხმევა რომ აი ეს ურთიერთობა შეინარჩუნოთ გესმით აი რაც თქვენ უნდა იცოდეთ ну ესე იგი ფაქტიურად რა გამოდის რომ ადამიანის დაკავება დაგჭირდებათ თქვენ რაღაცა ხელოვნურად რაღაცა თქვენებური ხრიკებით, გზებით, რა ვიცი მე, რაც გაგაჩნიათ თქვენი ქალური თუ შეიძლება ახლა მამაკაცი მიყურებდეს, მაგრამ აი იმ რაღაცა ეშმაკობებით, იმ მეტი სიყვარულის გამჟღავნებით, ну რაც თქვენს ბუნებით გახასიათებთ, რა თქვენ გახასიათებთ, რომ თქვენი პარტნიორი შეაკავოთ, დაიმორჩილოთ და ესე შეაკავოთ, როიტყვენ აი დაშორებას გადარჩეთ მასთან, გესმის, შეინარჩუნოთ აი ეს ურთიერთობა. Აბა ვნახოთ კიდევ რა მოდის მომავლიდან, რაც უნდა იცოდეთ და რაც აუცილებლად მოხდება. Აბა ვნახოთ, ეს არის კვერთხების დამა. Ოჰო, ამოვიდა რაღაც მესამე პიროვნება უკვე ამ ურთიერთობაში ძალიან კვერთხების დედოფალი იგივე, რომელიც ძალიან ისე კლიმატს ცვლის ამ ურთიერთობას თქვენსა და მას შორის. Ამ გამოჩნდა სამკუთხედი. Აბა ვნახოთ ერთი ვნახოთ რამდენად შეძლებს ეს პიროვნება თქვენს დაშორებას. Აბა ვნახოთ ეს პიროვნება რამდენად შეძლებს თქვენს დაშორებას. თქვენს დაშორებას. აქ ამოვიდა რვიანის მონეტები. ეს არვიანის მონეტები მეთქი, პაჟის მონეტები, პაჟის. Აქ ჩანს ის იგი შეუმდგარი პიროვნება, ну, იცით რა, თავიდანვე ამ პიროვნების დაჯერება და მისი გრძნობების დაჯერება არ არის მიზანში, არ არის, ну, ძალიან გონივრული არ არის ამ პიროვნებას არ დაეჯერება. Ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ და მე განვაგრძოთ ისევ საკითხი. ოთხიანის მონეტები. თქვენი გრძნობები, თქვენ აკვირდებით ამ ურთიერთობას, ძალიან კარგია, რომ თქვენ, ასე ვთქვათ, შეტოპილი არა გაქვთ ძალიან ღრმად ამ გრძნობებში და ძალიან გონივრულად ანალიზებთ იცით სიტუაციას, ძალიან გონივრულად. ეს ძალიან კარგია, რომ ადამიანს იმდენად არ აქვს დაბნელებული გონება და დაბინდული გონება, მან უნდა შეძლოს მოძრაობა გონებრივად გესმით, რომ გაანალიზოს რა ხდება მის თავს. ესე იგი კიდევ რა გიწერიათ ბედის ხაზის მიხედვით, რა გიწერიათ ბედით. აბა ვნახოთ. ეხლა კონკრეტულად მე ვიცი რომ თქვენ გაინტერესებთ კონკრეტულად უფრო მეტი კონკრეტიკა. ეხლა სულ პირად საკითხებზე ამოდის, იმიტომ რომ როგორც ეთყობა თქვენ გაინტერესებთ უფრო მეტად პირადი საკითხები. მე მაინტერესებს თქვენ მოგაწოდოთ ინფორმაცია თუ რა გიწერიათ ბედით. რას უნდა ელოდოთ ახლო მომავლიდან? რაც უნდა იცოდეთ და რაც აუცილებლად მოხდება. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ რა იქნება. შვიდიანის თასები, შვიდიანის გული, რომანტიკული შეხვედრა. რაც მოხდება მომავლიდან რაც მოდის, აი ნახეთ, თქვენი რომანტიკული შეხვედრა. ძალიან სასურველი შეხვედრა, სიახლოვე. იცით რომ არ მოელით, აი ესეთი სითბო წამოვა თქვენი არჩეული პიროვნების მხრიდან, თქვენი აი კონკრეტული პიროვნების მხრიდან, ისეთი სითბო და ყურადღება წამოვა. ეს რაც უნდა იცოდეთ მომავლიდან რაც მოდის. აბა ვნახოთ შემდეგი. შემდეგი აქ ჩანს რვიანის კვერთხები. ამ ადამიანის სურვილი ჩანს თქვენთან ყოფნის. თქვენთან ერთად ყოფნის. ეს არის სხვათაშორის მინდა გითხრათ რომ ეს არის კეთილსინდისიერი ადამიანი, მართალი ადამიანი, რომელიც არ მოგატყუებთ. შემდეგ რაც მოდის ბედის ხაზით, ბედით რაც მოდის თქვენკენ. აბა ვნახოთ კიდევ რა მოდის ბედით, აი ნახეთ რა მოდის ბედით კიდევ. ეს არის იცით როგორი სიყვარული, რომ აი მოსვენებას როგი კარგავთ. მოსვენებას როგი კარგავთ, ისეთი სიყვარულია. და ხო იცით რომ დიდ სიყვარულს სევდაც დაყვება.
ეს არის შეიძლება დროებითი უთანხმოებაც იყოს ამ ურთიერთობაში. Მაგრამ მე ისევ შეხვედრა. Აბა ვნახოთ. Ნახოთ შემდეგ როგორ ხედავს ბედის ხაზი აი ამ შეხვედრას. Მე ისევ შეხვედრა. Სულგულები ამოდის, ძალიან კარგი არგანები ამოდის თქვენთვის. Ეს ნიშნავს ბედნიერებას ამ ურთიერთობაში. Მე მგონი ხედავთ 10-იანის თასები ამოვიდა. 10-იანის გული, ხო? Და უკვე ერთად ყოფნა წვილი არის ერთად. Mă gândesc că e dat roguri ca bațațuia, dar e saris, nu din nepede de pali, ho? Ai didi perspectiva, ai hat quen swiss vins mismen, trom quen concretul pirovne bastan, quen ceapi crebul pirovne bastan, ai aseti betnireba gaizie rot quen. Rats modis momavli dan quen twis. E sa uțilbat unda icodeta, e sa uțilbat muhteba, ase. Imitoro, ucășetga programa, თქვენთან მიმართებაში და როგორც ვიცით, ტაროს თითოეული არგანი არის ინფორმაცია, ერთგვარი პროგრამა. Და კიდევ, ესე იგი, კიდევ რამდენიმე არგანს ამოვიღებ, ის რაც აუცილებლად მოხდება. Ის რაც აუცილებლად მოხდება, აი სასწაულია, სასწაულია მინდა გითხრათ, მინდა გაჩვენოთ Minda gachunot ეს არგანები, ნახეთ როგორი არგანები ამოვიდა. Da minda gavcherti am ertadert variantze da meore variantze agar visaubreb, vinaidan ეს არის unikaluri informatsia, vinc ekhla mismens da vinc pikrops rom maze rezonirda. Da e bolomde rezonirda ეს informatsia. Da rats ese igi mokhteba bedis khazis mikhedvit, kho? Es aris ukve dagvirgvineba. Es aris dagvirgvineba, ai amastan ertad ამასთან ერთად, აი შეიძლება ითქვას ყველა არგანი არის ბედნიერება, რაც ეხება როგორც პირად ურთიერთობებს, ასევე პირად ურთიერთობებს, როგორც ასევე ფინანსურ მდგომარეობასაც, ფინანსურ მდგომარეობას. Შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ მობილურში და დახედოთ ხოლმე, ესე იგი, ანუ რისი თქმა მინდა, ფაქტიურად მომდევნო თვეში აი ეს ინფორმაცია პერმანენტულად განხორციელდება. ისმით, პერმანენტულად განხორციელდება თქვენს აი ცხოვრებაში. Ძალიან კარგი ინფორმაცია იყო, ძალიან. Და მინდა გესურვოთ, რომ ასრულებულიყოს თქვენთან მიმართებაში. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ, გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ და ტაროს არხის მიმართ. Ეს აუცილებელია მადლიერება, როგორც შემკითხველის მხრიდან, ასევე ტაროს მხრიდანაც, როგორც აი ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვისაც როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. Ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე და მიიღეთ იმ კონკრეტულ შეკითხვებზე ინფორმაცია. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და მშვიდობიანი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.